Ormoctatamedi წლის მარტოხელა ქალი შეწყვეტილი სოციალური დახმარების აღდგენის მოლოდინში. მარინე ავეიანის ყოველთვიური მწირი შემოსავალი, ქირისა და კომუნალური გადასახადების დასაფარად საკმარისი არ არის. უკიდურეს სიღარიბეში მცხოვრები ქალის მდგომარეობა სახელმწიფო დახმარების შეწყვეტის შემდეგ კიდევ უფრო გაუარესდა. ეს მარინა ავეიანია. იგი ეგრეთ წოდებული ნარკოლოგიურის შენობაში ამ პატარა ნაქირავებ ოთახში ცხოვრობს. მისთვის გაურკვეველი მიზეზების გამო სოციალური შემწეობა ჯერ კიდევ გასული წლის აგვისტოს თვეში შეუჩერეს, რის გამოც მარტოხელა ქალის ყოველდღიური ყოფა კიდევ უფრო დამძიმდა. სამი თვეა, სამჯერ ავიღე აპრილში და დამენიშნა მაისი, ივლისი, ივლისი ავიღე, აგვისტოში გადამოწმება წავიდა და იმითხესო ნული ქულები გააქვსო, უღარიბესიო, ღატაკი კი წერიაო და იმედი მქონდა დამენიშნებოდ, მაგრამ რომ მივედი მაღალი ქულები მოგვიდა. ხო, სარგებლობ პოლისით, აი სამედიცინო, მაგრამ თანხით არ ავსარგებლობ. აი გვერდზე ხლა ქალი რომ შემოვიდა, აი მაგით იმიდგია სული. ჭამა თუ რამე შევყევარ ხომ და 53 წლის მარტოხელა ქალის ამჟამინდელი ყოველდღიური შემოსავალი 120 ლარია, რომელსაც სკოლანდელი აღზრდის დაწესებულებაში დამლაგებლის პოზიციაზე მუშაობით გამოიმუშავებს. თანხა იმდენად მცირია, რომ როგორც ავეიანი გუყვება, კომუნალური გადასახადების დაფარვის შემდეგ ფული საკვებისა და მედიკამენტების შესაძენად აღარ რჩება. დღესდღეობით არის 120 ლარი დასაქმებული ვარ თვითონ სოციალურ სააგენტოდან ვარ დასაქმებული და ეგ არის 120 ლარი ჩემი შემოსავალი მეტი არაფერი. მარინა ავეიანი სოციალური შემწეობის შეწყვეტის მიზეზებს ასე განმარტავენ გორის სოციალური მომსახურების სააგენტოში. ისინი მოუწოდებენ, რომ მათ ხელახალი დეკლარაციის შევსების თხოვნით ხელახალი განაცხადით მიმართოს. 2019 წლის სექტემბრის თვეში ქალბატონი მარინე მოხვდა გეგმიურ გადამოწმების სიაში. გადამოწმდა ოჯახი, სარეიტინგო ქულა განესაზღვრა, თანხას ვერ იღებს, მაგრამ საპოლისე ქულა, პოლისით სარგებლობს, ელექტროენერგიის შეღავათით სარგებლობს, უფასო მედიკამენტების პროგრამაშია ქალბატონი ჩართული. შესაბამისად ქალბატონ მარინეს უფლება აქვს 2020 წლის ივლისის თვეში განმეორებით განაცხადი დაწეროს და შესაბამისად გადამოწმდება და ახალი სარეიტინგო ქულა განესაზღვრება. სოციალური დახმარების გარეშე დარჩენილი მარტოხელა ქალი სააგენტოში ხელახალი განაცხადი შეტანისთვის ემზადება. დაენიშნება თუ არა მას სოციალური შემწეობა ერთ თვეში გაირკვევა.